დოკუმენტი, რომელიც ერთ-ერთი ბოლო ვერსია დეკლარაციის, პოლიტიკური დეკლარაციის, რასაც მეც გავეცანი, არის ძალიან იმედის მომცემი. განწყობა ძალიან პოზიტიურია, ჩვენ ველოდებით, რომ დასკვნა ბუნებრივია, ვერ იქნება იმისგან განსხვავებული, რაც იყო ანგარიში, რომელიც გამოქვეყნდა ვიზა ლიბერალიზაციის გეგმის შესრულების შესახებ, რომელიც მათ ყველას მოლოდინს გადააჭარბა. ის, რაც მოლდოვას ორი წელი დაჭერდა, ჩვენ 6 თვეში გავაკეთეთ.